ჩვენთვის გლობალურ გამოწვევებზე სამედიცინო უნივერსიტეტის სტუდენტებს დღეს ბერნარდ კუშნერი ესაუბრა. ის საქართველოში სამდღიანი ვიზიტით გლობალური ალიანსის სამართალყურეო საბჭოს თავმჯდომარის რანგში იმყოფება. სტუდენტებსა და სამედიცინო წრეების არომადგენლებს შეხვედრისას კუშნერმა ექიმად ყოფნის დროს თავისი გამოცდილება გაუზიარა და მათ კითხვებს უპასუხა. Have a very good minister of health. Ქვენ ძალიან კარგი ჯანდაცვის მინისტრი და ხელისუფლება გვყავთ, რომელსაც უნარი აქვს გაატარონ სისტემური რეფორმები, რაც ხალხის დარწმუნების თვალსაზრისით საკმაოდ რთულია. რეფორმები ყოველთვის ძალიან ხარჯიან საქმეს წარმოადგენს, თუმცა მიუხედავად ამისა, საქართველომ ეს უკვე მოახერხა და ახლა თქვენ უკვე სულ სხვა ეტაპზე დგახართ. ჩვენთვის მართლაც დიდი პატივი არის, მე ვფიქრობ, ძალიანაც სამეცნიერო საზოგადოებისთვის ის, რომ ჩვენ გვექნება იმის შესაძლებლობა, რომ გავიზიაროთ ბატონ ბერნარ კუშნერის გამოცდილება. ახლა სულდესი გამოცდილება, იმიტომ რომ სანამ ის გახდებოდა პოლიტიკოსი, ის უფრო ძალიან წარმატებული ექიმი, რომელსაც აქვს უდიდესი პროექტები განხორციელებული. ჩვენთვის მნიშვნელოვანი იქნება მრავალი მიმართულებით, როგორც ქვეყნის ჯანდაცვის სტრატეგიული განვითარების, ასევე რიგი კონკრეტული საკითხების გადასაწყვეტად. ის იმუშავებს უფრო მჭიდროდ ახლა საქართველოსთან ჯანდაცვის სისტემის რეფორმირებასთან დაკავშირებით. ბუნებრივია, ქვედელობაში იქნება გასათვალისწინებელი იქნება ისიც, რომ საუბარი იქნება სამედიცინო განათლების სისტემაზე.